ეს სამშაბათია, მეგობრებო და დებილობა 15-ის დროა, კი? დღეს მოკლედ დიდი დღე გაქვს, იცი? ისანის ვარჯიში გაქვს. არა, მაგაზე არ არის. ისნის ვარჯიშიც გაქვს და დევასიც. და შესაძლოა სკოლიდან ცოტა ადრე გამოვაშვებინო შენი თავი, თუ გამოგიშვებენ, რა თქმა უნდა. მალე გამოჩნდება მისტერ გაბრიელი და ანჯერ არ იცის რომ მისთვის ცუდი ამბავი მაქვს. ამბავი მაქვს, რომელიც არ გაუხარდება მისტერ გაბრიელს და სად არის რეაქცია? Hello. Oh my god. I have very bad news for you, my friend. შენი ორივე ვარჯიში დღეს გაიმაზა. ლაირად. რა? რის გამო? ერთგან სტადიუმს არცალია, მეორეგან დიდი გუნდი ყავს წაყვანილი და შეჯიბრია. მომეთ ანჩა. კაია. ასე რომ პირდაპირ სახლენცოში. კაი, წამ. აი, რასაც შენ ამბობდი, წეღან. მაგ ისტორიის გაგრძელება უნდა მოგიყვე ხა, მე ჩამოკვიჩე რა პატარა. აჰა, ზღვა. მედი. კაი, მედი გავაგზავნეთ. გადაყლაპო. მოკლედ, აი წეღან რო თქვი რა, რომ არაფერი არ მემარიაჟება მამი და ესე თემაზე ხო ლაპარაკობდი, თუ აი არ გემარიაჟება. რაღაცა ჩოლებრო აღიქვამ რაღაცებს. ეხლა მე მოგიყვები ჩემ ძალიან მაგარ ისტორიას. მედი. 3 2 1 Action. Action camera. ეს ადგილას მუშაობდი მე. არ ვიტყვი სად და ნუ საქართველოში ჩვენ ქვეყანაში მიიჩნეოდა რომ ძალიან მაგარ ადგილას მუშაობდი რა. ისეთი ლაქშერი კომპანია და პოპულარული და ძალიან მარიაჟი. მე ვიცი რომ ეს. გარემოში ხო, ნუ არ ვამბობ ხო და. მოკლედ როგორი პონტი იყო, იცი რომ? იქ მომუშავეებს მიაჩნდათ რომ იქ მუშაობა იყო ძალიან მარიაჟობა და ძალიან ბლატონური პონტობა რა. მოკლედ ძალიან მარიაჟი პონტობა რა. დაგვიწყდა კადრი და ვაგრძელებ სადაც დავასტოპეთ და რამოდენიმეჯერ მქონდა ესეთი მომენტი რა, რომ აი ბიჭო როგორ არ გემარიაჟება ამნაირ კომპანიაში რომ მუშაობ და რატო არ გებლატავება და რაღაცა ესეთი მარიაჟი რაღაცეები რა, ძალიან მეორესაც ჭამ? მეორესაც ჭამ? ჟორიდო. ჯერ ერთი დაამთავრე? ხო. ის ხვალისთვის შეინახა. ხო და მოკლედ ესეთი რაღაცები ყო, როგორ არ გემარიაჟება ბიჭო ასეთ კომპანიაში ხარ და ესეთი ლაპარაკები რა და მეც ეგეთი ტიპი ვიყავი ბავშვობიდან, აი საერთოდ არ ქონდა ჩემთვის მნიშვნელობა რაღაცა ეგეთებს რა, აი მაგარი მანქანა და არ მევაიღე ეიფორიაში და გაგიჟებული მასში არ ვარდებოდი და სხვის ქონება და ცხოვრება ხო საერთოდ არ მაინტერესებდა არასდროს რა და ბოლო ერთხელ ყელში ამომივიდა და ამ ჩემს უფროს უთხარი ესეთი რამე ოღონდ უკვე ერთ-ერთზე აღარ მოგვიწია საუბარი, უკვე ტელეფონში მომიწია რა საუბარი რომ კაროჩე აი ხო ყავს მეთქი 5 მანქანა. აი შენ 5-ვე მანქანა რო დამიყენო აქ და რომ მითხრა რომ აი რომელი მანქანაც გინდა აირჩია. ან თუნდაც აი ვიღაცა ეხა მოვიდეს და ეკა ეს ლამბორგინი შენია. მართლა მასეა ჩემი ტუნი მოწყობ რა ეს ლამბორგინი შენ დაჯი. კიდეც გამეხარდება, კიდეც რაღაცა, მაგრამ ეიფორიაში არ ჩავარდები გამიგე? ამის ეიფორია არის აი და აი ბედა რომ დახტიან და სალტოებს აკეთებენ და წივიან და ფეერვერკებს უშობენ. ჩვეულებრივ გამეხარდება, მივიღებ მაგრამ ისეთი რაღაცა არ დამემართება რომ აი მარიაჟობით გავსკდე და აუ ბიჭო და ეს რა არის ჩემ ცხოვრებაში. უბრალოდ მადლობას გეტყვი ნებისმიერ შემანქანაზე რომელსაც მაჩუქებ და მაგით დამთავრდება მეთქი, მაგრამ იმას კი არ ნიშნავს რომ უჟმური ტიპი ვარ, უბრალოდ ჩემთვის ფასეულობა სხვა რაღაცაა თქო რა. მიხვდი ზუსტად იმას ვამბობ წეღან რა ჩემ მითხარი. წეღან ხო მითხარი რომ აი რაღაცა და მამი და აი იმიტომ ვერ უგებ ზოგჯერ ჩემ ტოლებს რომ ესეთი რამეები არ მემარიაჟება, ესეთი რამეები არ მკვირს, იმათ რო უკვირთ, იმათ რო მემარიაჟება და ცოტა გაგება გიჭირს, ხო? ხო ასეა. მაგას გეუბნები და მეთქი ბიჭო, ამას აი საუხსენი ჩემ უფროს რა და იქ კიდე სხვებს რომ ბიჭო, მე რო ესეთი კომპანია არ მემარიაჟება. უბრალოდ კომპანია, ჩემთვის ეს არის უბრალოდ კომპანია მეთქი და ნებისმიერი მანქანა რო დამიყენო, სადღაცა საგზური რომ მომცე, აი წადი სეიშელის კუნძულებზე დაისვენე
კი რა თქმა უნდა მადლობას გეტყვა გამხარდება, მაგრამ ამის გამო ყირაზე არ დავდგები, არ გავგიჟდები ჩემში რაღაც აღტაცებას არ გამოიწვევს თქო, მაგრამ იმიტომ რომ ეს მატერიალურია და მატერიალური რაღაცები არ მაკვირვებს, არ მაგიჟებს და ხამი არა ვარ. მით უმეტეს არც შუურს არა ავისე, ღმერთმა ყველას ხელი მოუმართოს, მაგრამ შენ რო ეხლა მე მომიტანო მეტალიკის 2 ბილეთი, Pink Floyd-ის 2 ბილეთი, Korn-ის 2 ბილეთი და უშუალოდ ან Iron Maiden-ის მეთქე რაღაცა. აი მაშინ ნახე ჩემი ხტუნაობა და ყირაზე დგომა მეთქე, იმიტომ რომ ჩემთვის ეგ უფრო ფასეულია და ეგ უფრო აღფრთოვანებას გამოიწვევს ჩემში და აი ემოციას და ეიფორიას, ვიდრე რაღაცა ჟესტის ნაგლეჯი, რომელიც ნებისმიერ წამს შეიძლება დაინტურდეს და აღარ არსებობდეს, ან უბრალოდ ვერ შევინახო, ბენზინი ვერ ჩავასხა და გავყიდო. იგი იმას ნიშნავს, რომ შენ ძალიან გიყვარს როკი და მაგას არაფერი არ გიჩვენია. ან მარტო როკ მუსიკაზე არ არის. ანუ ფასეულობაზეა საუბარი, რომ ჩემთვის მატერიალური საგნები, აი წეგან ზუსტად ეგ თქვი შენ, მოუ შენ ეგ ვერ ჩამოვაყალიბე, რასაც მე ახლა ვაყალიბე. იმიტომ გიხარია ეს ძალიან, რომ შენი ისა ბავშვობის ალბათ ოცნება. ოცნებაა და ის უფრო მნიშვნელოვანია ჩემთვის, იმიტომ რომ ის არის ჩემი სულიერი საკვები. და ეს არის უბრალოდ რაღაც მატერიალური, რის გამოც ვივლი. ეხლა მე და შენ რომ მანქანა ყავდეს, განა არ გამოიყენებ. მანქანა იმიტომ მინდა რომ ყველასთან მივიდეთ და გული ვისაც ყდება და ვერ გნახულობენ ჩვენთან ფეხბურთს ვერ თამაშობ, ყველასთან ვითამაშოთ. თორე ის რომ ვიმარიაჟო და ჭერი გადავხადო და აუ და ვაწიწილო და ვაბღუილო და დრიფტები ვაკეთო, არა, ეგ სულ ფეხებზე მკიდია. საერთოდ არ მაინტერესებს. ან კიდე შეიძლება ისა გარდაიცვალო. ხო, ნუ სუფთა მატერიალური დატვირთვა თუ აქვს ჩემთვის ამ მანქანას და აი საუხსენია ამ ჩემ ჯიგარს, რომ აი ჩემი ბედნიერება და ეიფორია ნახე, ჩემი საყვარელი რომელიმე ბენდის ბილეთები რომ მაჩუქო მეთქი. აი მაშინ გავგიჟდები და ყირაზე დავდგები მეთქი რა. მიხვდი? კი, მიხვდი. და ზოგჯერ უბრალოდ მაისურიც კი? მაისურს რომ მაჩუქე მოხომე ჩემი საყვარელი ბენდის წარწერით, ან Nirvana, ან Metallica, ისიც კი უფრო დიდ ეიფორიას იწვევს ჩემში და სიხარულს, ვიდრე აი რაღაცა მატერიალური, თუნდაც აი მაგარი რაღაცა მაჩუქეს. ნუ ესეა რა. მომეთ კიდე ჩამოგიჭე რა. მოგეთ მაგარი აქციაა, შენ ამოა, კი. 3.50 ღირს და 2 ლარი გახდა აქციაში. ძალიან გემრიელია. მე რა მყავს იცი? რა ბა? რო ვაყიდულოს ხალხი და კიდე ბევრი რო იყო დღეს აპონტია. მე რა ვიცი, ეთყობა არავის არ მოსწონს. მარტო მე მოვწონს ეთყობა. არა რა კაია. გასიჯეს თქვენ საერთოდ იქნება და მოგეწონოთ. გუშინ დაჯე. გუშინ ვიყავი იმ ჩემს მეგობართან. ხო. სალონში. დამოუწდა არ გითხარი? სალონში რო ვიყავი ფორმებზე? არა. რო არ გითხარი მართლა? რა გამომაშტერა? გუშინ ვიყავი სალონში და ყველაფერი მზად არის იმისთვის რომ მივიდე და ზომები ავიღოთ, მაგრამ აქ არის ხა სიურპრიზი. ერთ-ერთი ადამიანი, ცნობილი ადამიანი ჩვენთან მოვა და ჩვენ ბავშვებთან მოიტან ძალიან საინტერესო ინფორმაციას. ამის მერე ავიბარგებით და წავალთ ზომების ასაღებად. ზომების აღებიდან მაქსიმუმ ერთ კვირაში ჩვენი ფორმები შეიკერება, დაიბეჭდება. შენ რა ნომერს რიჩევ? 15, რადგან ლევი ჟაშენს ხონდა ეგ ნომერი და ლევია? ლევი ჟაშენს. ხო, ლევი ასენი არა, ლევი აშენი. ჟაშენი ეს. და ძალიან მიყვარს ლევი ჟაშენი. ჩემი აიდოლია. ვახ. 15 დაბლა იცი რა უნდა რომ დავაწერო ჩემმა ისურს? და. მოდი სიურპრიზი იყო, შენც არ გეცოდინება. რა უნდა დავაწერო? ძალიან მაგარი რაღაც. ოღონ არ შენ არ გეცოდინება. ანუ 15 იქნება ნომერი. მაგრამ რასაც დავაწერ, ხო აწერია სახელები რაღაცები. ის სიურპრიზი იყოს. ნუ ნახოთ მე ჩელენჯი მოვწყოთ თუ გამოიცნობ რა დაეწერება. კაი. ჯერ არ გინდა წინასწარმეტყველება, ისე დავტოვოთ რა ინტრიგა. კაი. ხო მაგრამ თუ სახელი არა, აბა რა. What, my friend? აუ, ძალიან მაგარი რამეს გეგმო. მოკლედ, აი ეს იყო გაბრიელის წინასახე, ავახიე და გახდა ახლა ამნაირი. დიახ. და თავი ძველი. ძალიან კაი კანი მაქვს. თავი ძველი სახე გვაქვს, რომ არ დაგვაუწყდეს თუ როგორი იყო, როგორ გამოიყურებოდა და რა გახდა. არ მინდა შევეხო. ჩემი ძველი სახეა. აჰა. დიახ. კაი, დავამთავრეთ, წავედით. კარგი, ნახვამდებული გულგულუ. ბიჭო, რაღაც დებილობა ვიდეოებზე მატერიალი სხვანაირი გჭირდება რა. რა. უნდა ვიაროთ აქეთ-იქით. ას გულისხმობ ანუ, აქეთ რი. უნდა ვიაროთ და რაღაცეები გადავიღოთ დებილობები.
აი მაგათი ეგეთი რაღაცები. კაი. მართალი ხარ? კარი, ნახვამდის. ბიე.